ხაზე არის საუბარი. კომისიის წევრებს დაავალეს, რადგან ხილისგან დამოკიდებული საქართველოს ცენტრში და ესე გვაქვს უტყვარი ინფორმაცია, რომ ქართულმა ოცნებამ თავის კომისიის წევრებზე გაცა შემდეგი დავალებები, რომ მაქსიმალურად გააფუჭონ ოპოზიციური პარტიის ბიულეტინები, კომისიის წევრებმა არ მოაწერონ ხელი და არ დაარტყან ბეჭედი, ამით გაბათილდება ბევრი ბიულეტინი, მოგხსენებათ ბოლოდროინდელ ყველა არჩევნებზე საკმაოდ ბევრი გაბათილებული ბიულეტინია და იგივე ხერხს მიმართავს ქართული ოცნება. მეორე შემთხვევა ეგ არის, როდესაც გაყალბებული პირადობის მოწმობით აპირებენ კაროსელებს და მე მინდა ყველა კომისიის წევრს ოპოზიციური პარტიიდან მოუწოდო, რომ ითანამშრომლონ საარჩევნო უბნებზე. თუ კი პირადობის მოწმობის სურათი იქნება შედარებული სარეგისტრაციო ჟურნალის პირადობის პიესა სურათთან, ადვილად გამოვლინდება კაროსელი. ამიტომ თუ ამ შესაძლებლობას არ მივცეთ ქართულ ოცნებას, იქნება შედეგები, რომელიც იქნება სამართლიანი და მე მინდა მოუწოდო ასევე ამორჩევას. ყველაზე მთავარი არის ამორჩევლის აქტივობა. ამორჩევლის აქტივობის შემთხვევაში ქართული ოცნება ვერ გაბედავს ვერაფერს თვითონ საუბრო კომისიებზე და კიდევ ის, რის თქმაც აუცილებლად მინდა, ყველა ის ხრიკი, რომელსაც დღეს ქართული ოცნება თავის შტაბში გეგმავს, ეს პირველ რიგში აყენებს ზიანს საქართველოში დემოკრატიულ პროცესებს, ისე ვერაფერს ვერ მიაღწევს ქართული ოცნება და დადგება ის შედეგი, რომელიც დადგება, სადაც ქართული ოცნება ვერაფრით ვერ გაიმარჯვებს, მით უმეტეს პირველ ტურში.